გამარჯობა, მე ვარ ლანა თაბორიძე, საქართველოს ეროვნული უნივერსიტეტის სეუს კურსდამთავრებული. დღეს მე დაგათვალიერებინებთ ჩვენს უნივერსიტეტს. ერთად შევიხედოთ იმიტირებულ სასამართლო დარბაზში. საქართველოს სასამართლო იხილავს სისხლის სამართლის საქმეს, ბრალდებულ გიორგი გელაშვილის მიმართ. დანაშაული გათვალისწინებულია საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის. ეს დარბაზი სტრასბურგის ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს ანალოგია. სეუს მხარდაჭერით ხშირად იმართება იმიტირებული სასამართლო პროცესები. დღეს ასეთი მორიგი სასამართლო პროცესი ჩატარდა, სადაც მონაწილეობა მიიღეს სტუდენტებმა. ისინი მონაწილეობდნენ როგორც პროკურორები, ადვოკატები, მოსამართლეები. აღნიშნული ღონისძიებები ხელს უწყობს სტუდენტთა პროფესიული უნარჩვევების გამომუშავებას. ჩვენ ახლა ვიმყოფებით სეუს იურიდიულ კლინიკაში, სადაც მოქალაქეებს შეუძლიათ მიიღონ უფასო იურიდიული კონსულტაცია პროფესიონალების მიერ. პრაქტიკა ის არის საუკეთესო გზა უმაღლესი შედეგის მისაღწევად. იურიდიული კლინიკის ფარგლებში ჩვენ უსასყიდლო დახმარებას ვუწევთ ყველა იმ პირს, ვისაც სურს დარღვეული უფლებების აღდგენა და კანონიერი ინტერესების დაცვა. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი შესაძლებლობა, რაც შეიძლება სტუდენტს მისცეს უნივერსიტეტმა. ეს არის ჩვენი მედია ლაბორატორია, სადაც როგორც ხედავთ, ამ წუთებშიც მიმდინარეობს გადაცემის ჩაწერა. უკვე რამდენიმე წელია, რაც მუშაობ ტელეკომპანია რუსთავი 2-ში და მინდა ვთქვა, რომ სეუში მიღებული პრაქტიკული გამოცდილება ძალიან მეხმარება ჩემს საქმიანობაში და ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც უნივერსიტეტი გაძლევს როგორც თეორიულ გამოცდილებას, ასევე პრაქტიკულს. მე ვმუშაობ სპორტულ კომენტატორად, უკვე წლებია და ძალიან დატვირთული რეჟიმი მაქვს და აი ამ ფონზე ძალიან დამეხმარა სეუს მოქნილი გრაფიკი იმაში, რომ კარგად გადამენაწილებინა დრო. ვიტყოდი, რომ სეუ არის უნივერსიტეტი, რომელშიც მთავარი ღირებულება და მიმართულება არის სტუდენტი. სეუში ასევე ფუნქციონირებს ფსიქოკონსულტირებისა და ტრენინგების ცენტრი, სადაც ფსიქოლოგები კონსულტაციას უწევენ სტუდენტებს სრულიად უფასოდ. ფსიქოკონსულტირებისა და ტრენინგ ცენტრის მიზანი არის სტუდენტებისთვის ფსიქოკონსულტირების ხელმისაწვდომობა. ცენტრი სტუდენტებს თავაზობს ორი მიმართულებით მუშაობას. პირველი, სტრესი, დეპრესია, შიშები და ნებისმიერი ფსიქოლოგიური სირთულის დაძლევა, ხოლო მეორე ეს არის თვითრეალიზება და პიროვნული ზრდა. სერვისით სარგებლობის შესაძლებლობა არის როგორც ინდივიდუალური სესიების, ასევე ჯგუფური სესიებისა და ტრენინგების სახით. ეს არის საქართველოში ყველაზე დიდი ტურისტული კომპანია Discover Georgia, რომლის სათაო ოფისიც მდებარეობს სეულში. საქართველოს ეროვნულ უნივერსიტეტ სეულსა და Discover Georgia-ს შორის თანამშრომლობა 2014 წლიდან იწყება და აი ამ ერთიანი ფანჯრის პრინციპით ჩვენს ოფისში სტუდენტები გადიან პრაქტიკას, სადაც ერთიან სივრცეში მოქმედებს რეალური ტურისტული კომპანია და ასევე სტუდენტებს აქვთ საშუალება, რომ გაიარონ პრაქტიკული კომპონენტი. 2020 წელს დავასრულე სეულის ტურიზმის პროგრამა და წარმატებით დავსაქმდი ტურისტულ კომპანია Discover Georgia-ში. სეუ და Discover Georgia სტუდენტებს საშუალებას გვაძლევს, რომ პრაქტიკული ნაწილი გავიაროთ Discover Georgia-ში, რაც რეალურად სტუდენტებისთვის არის თეორიული ნაწილის გამყარების საფუძველი. სეუში არაერთი ულტრათანამედროვე ტექნიკით აღჭურვილი საკონფერენციო დარბაზია. სწორედ ახლა ერთ-ერთ ასეთ დარბაზში მიმდინარეობს ბიზნეს სამართლის სიმპოზიუმი. საერთაშორისო ურთიერთობების პროგრამის სტუდენტებს შესაძლებლობა აქვთ მონაწილეობა მიიღონ ადგილობრივ და საერთაშორისო სტუდენტურ კონფერენციებში. სეუს საერთაშორისო ურთიერთობა და საბაკალავრო პროგრამის ერთ-ერთ მთავარ მიზანს წარმოადგენს მიაწოდოს სტუდენტებს საფუძვლიანი ცოდნა საერთაშორისო ურთიერთობათა თეორიებში არსებული ძირითადი ტენდენციებისა და მიმდინარეობების შესახებ. ასევე უზრუნველყოს სტუდენტები თანამედროვე შრომის ბაზარზე არსებული მოთხოვნების შესაბამისად, რადგან იყვნენ ჩვენი სტუდენტები მუდმივად მოთხოვნადი კონკურენტუნარიანები თანამედროვე მსოფლიო ბაზარზე. სეუ საშუალებას მაძლევს მივიღო საერთაშორისო განათლება და ასევე მომავალში გეგმა ვისარგებლო სეუს გაცვლითი პროგრამებით. ახლა კი დაგათვალიერებინებთ ჩვენს აუდიტორიებს. გამარჯობა. ბიზნესისა და ტექნოლოგიების ფაკულტეტზე სწავლა ხორციელდება ინოვაციური სწავლების მეთოდების გამოყენებით. ჩვენთან ასწავლიან პრაქტიკოსი ლექტორები, რომლებიც ასწავლიან იმას, რასაც აკეთებენ თავად. გარდა ამისა, ბიზნესის ადმინისტრირებისა და მენეჯმენტის მეოთხე კურსის სტუდენტებისთვის შემუშავებულია ინოვაციური პრაქტიკული კომპონენტი, რომელიც გულისხმობს 105 ყველაზე პრაქტიკული და შრომის ბაზარზე მოთხოვნადი დავალების შესრულებას, რომლის შესრულების შემდეგაც ჩვენი სტუდენტები სრულად მომზადებული გამოდიან შრომის ბაზარზე. ბიზნესის ადმინისტრირების ქართული და ინგლისურენოვანი პროგრამების ფარგლებში სტუდენტების მხარდასაჭერად ხორციელდება არაერთი პროექტი. ერთ-ერთია ბიზნეს იდეების კონკურსი, რომლის ფარგლებში სეუ ეხმარება სტუდენტებს მოიპოვონ დაფინანსება სტარტაპებისთვის. ბიზნესის ინგლისურენოვან პროგრამაზე გვყავს არაერთი მოწვეული ლექტორი ევროპის წამყვანი უნივერსიტეტებიდან. მსგავსად ბიზნეს ადმინისტრირებისა და მენეჯმენტის საბაკალავრო პროგრამებისა, ფინანსების საბაკალავრო პროგრამაში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ადგილი და კომპონენტი უჭირავს პრაქტიკის განხორციელებას. გარდა იმისა, რომ სტუდენტებს თავაზობ თეორიულ ცოდნაზე დამყარებულ პრაქტიკული უნარების განვითარებას, რომელიც გულისხმობს ბიზნეს кейსების განხილვას, სხვადასხვა სიმულაციაში მონაწილეობას, გვაქვს რამდენიმე ალტერნატივა. პირველი ეს არის, რომ სტუდენტმა თვითონ, ასე ვთქვათ, თავისი ძალებით მოახერხოს დასაქმება და განახორციელოს პრაქტიკული უნარების უტილიზაცია. მეორე, უნივერსიტეტს აქვს გაფორმებული რამდენიმე პარტნიორ ორგანიზაციასთან თანამშრომლობის მემორანდუმი, რომელიც მათ აძლევს საშუალებას უფრო მარტივი გზებით მოახერხონ დასაქმება და პრაქტიკის განხორციელება და სულ ბოლოს უნივერსიტეტის ბაზაზე არის შექმნილი მიკროსაფინანსო ორგანიზაცია, რომელიც გვაძლევს შეძლოობას, რომ შეხება გქონდეს ფინანსურ პირველად დოკუმენტებთან, ფინანსური ანგარიშების მომზადებასთან, კორპორატიული ფინანსების ბიუჯეტირების მომზადებას და ასე შემდგომ. ეს ჩვენი ულტრათანამედროვე ტექნიკით აღჭურვილი საგამოცდო სივრცეა. აქ ჩვენი სტუდენტები წერენ გამოცდებს. სეუს სიმულაციურ ლაბორატორიაში მედიცინის ინგლისურენოვანი პროგრამის ქართველი და უცხოელი სტუდენტები გამოიმუშავებენ კლინიკურ უნარებს სიმულატორებსა და მანეკენებზე მუშაობის პროცესში. კლინიკა აღჭურვილია მაღალტექნოლოგიური აპარატურით. კლინიკაში განთავსებულია 12 კაბინეტი. ასევე უნივერსიტეტში განთავსებულია ქიმიის, მიკრობიოლოგიის და 3D ანატომიის სასწავლო ლაბორატორიები. სეუში სტუდენტურ ცხოვრებას კიდევ უფრო მრავალფეროვანს ხდის ეს სივრცე, სადაც ამ წუთებშიც მიმდინარეობს ფილმის ჩვენება. ეს სეუს ახალი ბიბლიოთეკაა, რომელიც დარწმუნებული ვარ, რომ სულ მალე გახდება სტუდენტების საყვარელი ადგილი. საცურაო აუზი სეულში მდებარეობს მე-17 სართულზე, საიდანაც არაჩვეულებრივი პანორამული ხედები იშლება თბილისზე. აქ სეუს სტუდენტებსა და კურსდამთავრებულებს გვაქვს საშუალება, რომ დავკავდეთ ცხოვრების ჯანსაღი წესით. ეს ყველაფერი არ არის, რაც სეულში დაგხვდებათ. გელოდებით ჩვენთან, ერთად გავუსწროთ დროს.